თავისუფალი უნივერსიტეტის სკოლის მოსწავლეებს ინტელექტუალურ ბრძოლაში მონაწილეობის მისაღებად იწვევს უნივერსიტეტში სასკოლო გუნდებს შორის პირველი ტური დღეს ჩატარდა, რომელშიც აღმოსავლეთ საქართველოს სკოლებიდან 60 გუნდი მონაწილეობდა. უფროს კლასელებს შორის შეჯიბრი ფიზიკის და საბუნებისმეტყველო მეცნიერებების საკითხებზე გაიმართა. თამაში მონაწილე სკოლებს შორის შეხვედრა სამ ეტაპად ჩატარდება. გამარჯვებული გუნდი ერთი კვირის შემდეგ გამოვლინდება ინტელექტუალურ კოლაიდერში. პირველი ადგილის მფლობელები განსაკუთრებული პრიზით დაჯილდოვდებიან და ხელმძღვანელ მასწავლებლებთან ერთად სამოგზაუროდ ჩენევაში გამგზავრებიან, სადაც ფირთული კვლევების ევროპულ ცენტრს და დიდ ადრონულ კოლაიდერს დაათვალიერებენ. გამარჯვებულებს ხუთ კატეგორიაში თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორებისგან დაკომპლექტებული ჟიური გამოავლენს. ფირთული კოლაიდერი ისახავს მიზნად ზუსტი და საბინესო მეცნიერებების პოპულარიზაციას მოსწავლეებში, სკოლის მოსწავლეებში, განსაკუთრებით ფიზიკაზე არის აქცენტი. უკვე რაც შეეხება ფორმატს, საკად შერეული, ჩვენ სპეციალურად უნიკალური ფორმატი შევქმნით კონკრეტულად ამ თამაშისთვის, სადაც სხვადასხვანაირი უთხრები არის, მათ შორის ფაქტობრივი ცოდნაზე, აზროვნებაზე, ლოგიკური აზროვნებაზე, კრიტიკულ აზროვნებაზე, ასევე ზოგად განათლებაზე და ის გუნდი გაიმარჯვებს საბოლოოდ, რომელიც თამაში ყველა პერიოდში ვახატაცა თავს გამოიჩენს და ყველა ეტაპზე იქნება წარმატებული.